დღეს ყველაზე მაგარი სასმელი უნდა გავაკეთოთ გიორგისთან ერთად. კი თუ არა? კი. ოკეი, ძალიან კაი რაღაც, სხვა შორის ყოჩახ, ყოჩახ, ყოჩახ. რა არის? ეს არის აუცილებელი რაღაცა. ცოტა სოუსია, ბევრს არა? გავაკეთებ. ხო, ესე შეიძლება ითქვას, რომ სოუსიც არის, ხო, ვისთვის როგორ? საერთოდ ფხვნილი სუნი აქვს ბიჭო. არა, გოგო, იმის ვაშლის თუ რაღაცის სუნი აქვს. აი, შემდეგი. კი თუ არა? კი. კი? ოჰო. რა პრობლემა? რა? არაფერი იყოს, მან მივხედოთ. კი თუ არა? არა. არა? არა. დაფიქრდე, ერთ ჩანს გაძლევ კიდე, კი თუ არა? არ მინდა. დარწმუნებული ხარ? არ მინდა. ოკეი. რაღაც ბანძობა იქნება. კი თუ არა? კი. მო, კაი პალასაზე ხარ. კაი რაღაცები ვარჩიე? კი, სასწაული. კი თუ არა? არა. კიდე დაფიქრდი, კი თუ არა? არ მინდა თქო. დარწმუნებული ხარ? ხო, არ მინდა. გაახილე ქრის თვალები ახლა და დააგემოვნე, მიდი. კაია. საუკეთესო არის დამიჯერი, აი საუკეთესო არის, რაც აქამდე გაგიკეთებია. მოუკვდები? არ ვიცი. რა ქვია ბიჭო, არ ვიცი. რა ჩაყა, დარიშხანი ჩაყარ? არა, მიდი. არ მიდი, მინდა. მიდი, გასინჯე, გასინჯე, გასინჯე. აუ, ფუფ, ჩემი კაი. დანი ეგოგო? არა! არა მწარეა ბიჭო! ემიწერი ამეწოდა, ფხვნილი აქვს შეგნით თუ ჟელე აქვს თუ რა? შესაძლოა, მე რა ვიცი. რა აქვს ბიჭო შეგნით? ხახვი. რა ხახვი ბიჭო რაღაც ქაფი აქვს რა ჩას? აა! ე ამეწოის! თუ რა გემო მაქვს პირში რა არის? რა გაურიე? რა გაურიე? რაღაც ზასხრობა არის, რა არის? ჟელე, ქრისტი. რა ჟელე ვერ ახარ ბიჭო? ჭურჭლის ჟელე, ქრისტი. მე ჭურჭელის ვარ მე? თუ სასხი მანქანა ვარ? რა ვიცი ხა რაც იყო სახლში, ის გაურიე. რევანშს ელოდეთ. გიორგის უიჭველი ამაზე საზიზღრობას დავალევინებ.